ანტიკორუფციული კვლევის შედეგები საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტებმა ბათუმში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და მედიას გააცნეს. პრეზენტაციაზე იურისტმა ირინა ურუშაძემ განაცხადა, რომ წვრილმანი კორუფცია საქართველოს მოქალაქეების ყოველდღიური ცხოვრებიდან ფაქტობრივად გაუჩინარდა. თუმცა ქვეყანაში კვლავაც არსებობს რისკები მაღალი თანამდებობის პირების მიერ უფლება მოსულების ბოროტად გამოყენებასთან დაკავშირებით. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო მიიჩნევს, რომ ანტიკორუფციული სისტემის შესაქმნელად მნიშვნელოვანი მმართველობის სისტემაში ურთიერთკონტროლის მექანიზმის დამკვიდრება და პროკურატურის პოლიტიკური ნეიტრალურობაა. დღეს ჩვენ წარმოვადგენთ საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ გამქონებულ კორუფციის აქმის ინდექს. წელს საქართველოს აქვს 52 ქულა და არის 51 ადგილზე 76 ქვეყნიდან, თუმცა მეთოდოლოგია, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობამ შემოგვთავაზ არის განსხვავებული, ამიტომ წინა წელთან შედარება შეუძლებელია. აღნიშნულია, რომ საქართველოს აქვს საკმაოდ სერიოზული წარმატება კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში, თუმცა არის კიდევ დარჩენილი პრობლემები.